მადლობა თითოეულ ქვეყანას იმისათვის რომ მოხვედით და გადაწყვიტეთ დღევანდელი საღამო ინდური კულტურის ცენტრ ლაქშმის სახელად გაგეტარებინათ. როგორც იცით, დღევანდელი დღე უმნიშვნელოვანესია ანსამბლის თითოეული წევრისათვის და ასევე ანსამბლის დამფუძნებლისათვის ქალბატონი ნინო კრავეიშვილისათვის. Კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ თითოეულ თქვენთანგანს იმისთვის რომ მქონდათ სურვილი გაგეტარებინათ დღევანდელი საღამო ჩვენთან ერთად, იმისთვის რომ გამონახეთ დრო და მოხვედით. ჩვენ მადლობელი ვართ, მადლიერი ვართ. ლაქშმი მადლიერია თითოეული მაყურებლის, სამაზე უკვე ისაუბრეს გოგონებმა, რომლებიც ათენის მანძილზე მოყვება და მადლობელი ვართ ყველა იმ ადამიანის, ვინც მორალურად თუ როგორც შეეძლო ამ წლების მანძილზე გვერდით გვედგა, გვამხნევებდა და მოყვება დღემდე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ძალიან ბევრი კარგი მეგობარი შევიძინეთ, ძალიან ბევრი კარგი ადამიანი გავიცანით ამ წლების მანძილზე. მე მინდა დღეს მხოლოდ კარგზე ვისაუბროთ, მხოლოდ კარგი გავიხსენოთ და მხოლოდ კარგი განწყობა გვექნეს.
Yeah.
अरे नाम में क्या रखा है
ბავშვი. ਜਦੋਂ ਹੱਸਦਾ ਕਿੰਨਾ ਸੋਹਣਾ ਲੱਗਦਾ ਜਦੋਂ ਹੱਸਦਾ।